ახალგაზრდობა ის პერიოდია, როდესაც ადამიანი ისრულებს ოცნებებს, გეგმავს მომავალს, აჩენს საკუთარ შესაძლებლობებსა და ცდილობს წარმოაჩინოს საკუთარი თავი. საინტერესოა, რამდენად აქტიური და განვითარებაზე ორიენტირებული ახალგაზრდები გვყავს დღეს ოზურგეთში, რომლებიც თავისუფალ დროს ნაყოფიერად და შინაარსიანად ატარებენ. რამდენად კმაყოფილები არიან აქტივობებით, რომელიც ჩვენს მუნიციპალიტეტში ხორციელდება და არიან თუ არა ჩართულები ან ინფორმირებულები აღნიშნული შესახებ. ჩვენ და გასახარად უნდა ითქვას, რომ ოზურგეთში საკმაოდ აქტიური ახალგაზრდები შეგვხვდნენ, რომლებიც ევროკლუბის კოლგის ქვეშ თანატოლებს სხვადასხვა სახის შემეცნებით გასართობ და ინტელექტუალურ ღონისძიებებს თავაზობენ. ფიქრობ, ოზურგეთელი ბავშვები არიან ძალიან იღბლიანები, რადგან მათ აქვთ საშუალება იყვნენ ასეთი ორგანიზაციის წევრი, რომელსაც ქვია ევროკლუბი. მე მაგალითად ევროკლუბმა მომცა ძალიან დიდი საშუალება, რომ მივიღო დღითი დღე უფრო და უფრო მეტი ცოდნა, განვითარდე უფრო და უფრო, შევიძინო ახალი მეგობრები და ვფიქრობ ევროკლუბში ყოველი დღე არის განსხვავებული, ეს არის სივრცე, სადაც შეგიძლია მუშაობით ისიამონო, გაერთო, ბევრი ისწავლო და ძალიან ბევრი ახალი მეგობარი შეიძინო. მე როგორც ევროკლუბის ერთ-ერთი წევრი, რაღა თქმა უნდა, დიდ რეკომენდაციას გავუწევდი ამ ორგანიზაციას, რადგან უპირველეს ყოვლისა ამ ორგანიზაციაში ვწავლობთ მეგობრობას და ვითან სხვადასხვა მეგობრებს, ვისთანაც შეიძლება სხვადასხვა იდეების წარმოშობა არის, რაღა თქმა უნდა, ორგანიზება და შესრულება. ყოველი იდეა არის ჩვენივე დაგეგმილი და ჩვენივე მოფიქრებული. რაღა თქმა უნდა, სხვადასხვა დახმარებებს ხებულობთ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი ის არის, რომ იდეა არის ჩვენი და ჩვენი თუ ეგზნობთ ამ პრობლემას გადაჭრის გზას და სხვადასხვა მიზნებს. აქტიური მოქალაქეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ევროკლუბი აძლევს ბავშვებს იმის საშუალებას, რომ განხორციელონ ის იდეები, რომლებიც გვაკლია ჩვენ, თუნდაც სწავლის საკითხში ან თუნდაც გართობის კუთხით, და ასევე აძლევს ახალგაზრდებს საშუალებას გამოვიდნენ გარეთ, არ იყვნენ ჩაკეტილი და ისიამონო ცხოვრებით. ევროკლუბმა ჩემს ცხოვრებაში ძალიან დიდი გადატრიალება მოახდინა, რა თქმა უნდა, კარგი შეხვედრა დადებითად. მანმე შემიცვალა ყველანაირ საკითხთან დაკავშირებით აზრი და რა თქმა უნდა, გავლენა იქონია ბევრ საკითხთან დაკავშირებით. ევროკლუბმა მე დამანახა, რომ ოზურგეთი არ არის ერთფეროვანი და შეიძლება განვითარება და რაღაც საკითხებთან, ასე ვთქვათ, უფრო ჩაღრმავება და ყველას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა რეგიონების ბავშვებს რომ ასე განვითარნენ და ჩამოყალიბდნენ. ჩემი აზრით უკეთესი იქნებოდა თუ უფრო ბევრი რამ იქნებოდა მით უმეტეს ოზურგეთში, იმიტომ რომ ზედმეტად ნაკლებად ტარდება ესეთი აქტივობები მით უმეტეს და ძალიან კარგ რამეს აკეთებენ, ანუ ეს ევროკლუბის წევრები, რომ აწყობენ სხვადასხვა ფესტივალებს და რაღაცებს და ართობენ ხალხს, ასევე თვითონაც უფრო ბევრ გამოცდილებას იღებენ თავიანთ საქმეში და მით უფრო გამოცდილები ხდებიან. მე მინდოდა ამ ყველაფრის მონაწილე ყოფილიყავი, მაგრამ არ მქონდა დრო და სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ გავაკეთე ეს ყველაფერი. მაგრამ როცა ტარდება ღონისძიებები და რაღაცები, ყოველთვის მოვდივარ და ვცდილობ რომ დავესწრო და ყველაფერი ვნახო და შევაფასო. ჩვენმა გამოკითხვამ ისიც აჩვენა, რომ ახალგაზრდა თაობა ოზურგეთში ღონისძიებების საინტერესო პროექტების ნაკლებობას განიცდის. ახალგაზრდების გართობის და განვითარების კუთხით ოზურგეთში ცოტა რამ ხდება და ვისურვებდი რომ უფრო მეტი იყოს და უფრო მეტი აქტივობები იყოს საინტერესო და ახალგაზრდებისთვის, აი მაგალითის მიმცემით. ძალიან მოხარული ვიქნები თუ უფრო მეტად ჩატარდება რამე ღონისძიები, იმიტომ რომ დღესდღეობით არანაირი გასართობი რამე არ ტარდება ოზურგეთში მით უმეტეს და ძალიან კმაყოფილი ვიქნები და ძალიან გამიხარდება თუ მეტი სოციალური ქსელები და მეტ სოციალურ ქსელებს მოვშორდებით ჩვენი თაობა და უფრო გამიხარდება რომ კონცერტები და რამე იყოს ჩატარებული ოზურგეთში. მარტო გასართობი არა, შემეცნებითი. კი, ყველანაირი, ყველანაირი, აბსოლუტურად. ინტერესებული თქვენ ორგანიზაციებზე, რომელიც მოგვა ოზურგეთშია და ახალგაზრდების გაქტურების კუთხით მუშაობენ. არა, მგონი არის. კი, შეიძლება არის. თქვენ არ ხართ წევრიანები, ხო? არა. 15-29 წლის ახალგაზრდები საქართველოს მოსახლეობის 25% შეადგენენ. მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდების განვითარება, როგორც ამას ღიად ამბობენ, სახელმწიფოსთვის პრიორიტეტულ საკითხს წარმოადგენს და არასამთავრობო სექტორის მხრიდანაც მუდმივად დღის წესრიგში დგას ეს საკითხი, ახალგაზრდების წინაშე საქართველოში კვლავ მთელი რიგი გამოწვევები დგას.